საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. მოდით აბა ვნახოთ, როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან. ჯერ ცალკე აღებული გავიგოთ თქვენი ფსიქოტიპი. თქვენი და მისი. მენტალურად როგორები ხართ? როგორ ხედავთ ტარო? ვნახოთ თქვენ. ვენიცით როგორი ხართ? აი სიცოცხლე გიხარიათ, გესმით? შეყვარებული, სიყვარული გწურიათ. რაღაც წარმატებასაც განიცდით. განიცდით კი არა, წარმატება გაქვთ. რაღაც მიმართულებით. აი ყოველ შემთხვევაში საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული და ბედნიერი ხართ ამ ეტაპზე. ესე ხედავთ ტარო თქვენ. ყავთ სამეგობრო წრე, შენივრად კარგად. აბა ვნახოთ ის. მას როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს მას ტარო? ადამიანი, სხვადასხვა სუფთასულის ადამიანია, საკმაოდ გამოცდილი. ძალიან კარგი გულის ადამიანი, სამყაროსთან დაახლოებული და სამყაროდან დიდი მადლი გადმოედინება მასზე და კარგი ფინანსური მდგომარეობა აქვს მას. მაგრამ ცოტა დეპრესიული, რაღაც გულის წყვეტა, რაღაც მსევდიანი ფიქრები მოეძალება ხოლმე და საერთოდ ისეთ რა არის წარსულის შესახებ ფიქრობს, გესმით? არ არის რაღაც კმაყოფილი წარსულით. არ არის კმაყოფილი, შეგადაში ქსევდა ჩანს ის პიროვნებაში. მოდით ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ. როგორი გაქვთ თქვენ გრძნობები მის მიმართ? ეს არის პირველი ვარიანტი, შეგახსენებთ. და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ხართ აღფრთოვანებული ამ ადამიანით, შეიძლება ითქვას, რომ აი ხელმეორედ ხართ დაბადებული, იმდენად ბედნიერი ხართ ამ ადამიანთან შეხვედრით. სრულიად რომ ენდობით. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. საკუთარ თავში ჩაგედილობა, აგრეთვე ეჭვიანობა. არ არის საკუთარ თავში დარწმუნებული ეს ადამიანი. თუმცა რაღაცა მიღწევები აქვს ცხოვრებაში, აქვს რაღაცა მიღწევები. და ცოტა არ იყოს მომავლის შიშიც აქვს. მომავლის შიში. შეიძლება ამას რაღაც წინა შეყარებულმა შეიძლება გული ადგინა. ესეც არ არის გამორიცხული. მას აქვს ცოტა ემოციური პრობლემები, ფსიქოლოგიური პრობლემები და აი აქ წინაშიც აღმოჩნდა თავისი დეპრესია, ფიქრები. აი სისუსტე აქვს, გესმით? აი შინაგანი რაღაცა ის აქვს, შფოთვა აქვს, გესმით? შფოთვა. რაღაც აი შიშია, ურწმუნ თავის საკუთარი თავის მიმართ რაღაცა ურწმუნობა, თავის საკუთარი თავის ძალების არ წამს, გესმით? საკუთარი თავის ძალების. საკუთარი თავის თვითშეფასებას ვერ ახდენს. დაბალი თვითშეფასება აქვს, როგორი ესე რომ ვთქვათ. ხო, აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა. აბა ვნახოთ თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა.
ეს არის პირველი ვარიანტი და ვსაუბრობთ თემაზე, როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. ეს ურთიერთობა განიცდის ტრანსფორმაციას. განვითარებადი ურთიერთობა, ორივე ცდილობთ, აი კომპრომისებზე მიდიხართ ერთმანეთთან და გინდათ რომ განვითარდეს ეს ურთიერთობა. შეიძლება შიგადაშიგ იყოს კიდევაც კონფლიქტიც, მაგრამ ამ კონფლიქტების თქვენ არ გეშინიათ. ამ კონფლიქტებს თქვენ იყენებთ საკუთარი, აი ამ ურთიერთობის განვითარებისთვის და ეს არის ძალიან ლოგიკური და გონივრული. აბა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? რა განვითარება აქვს თქვენს ურთიერთობას? პერსპექტივა მაინტერესებს. ისიც ტარო ხედავთ თქვენ ძალიან ბედნიერს ამ ურთიერთობაში. უხვად გაქვთ გრძნობები და როიტყვენ, აი ყველაფერი გიხარიათ. თქვენს ირგვლივ გიხარიათ ყველაფერი. ძალიან შორ პერიოდზე არ გავშლით შემოკარგებო, ვინაიდან ისეთი კარგი ინფორმაცია, რომ მინდა რომ აქვე გავჩერდე. რომ დაე ასე ასრულდეს და ასე შესრულდეს თქვენზე ეს ინფორმაცია. ეს არის პირველი ვარიანტი. თუ დაეხმარებით ამ პიროვნებაში, ისა ამ პიროვნებას თქვენ თუ დაეხმარებით უფრო მეტად, რომ გაიხსნას, გესმით მის პიროვნება, რომ გაიხსნას და აი ეს თავისი დაგუბებული ისა ემოციები რაც არის მასში, ხო? აი რომ გამოავლინოს, გამოუშვას გარეთ, გესმით? თორე ცოდოა თვითონ პიროვნება, არ არის ცუდი პიროვნება. холод ай сагаце шинагани шишები და საკუთარი თავის მიმართ ურწმუნობა ესეთი ის აწუხებს ай ფოთვები. მეორე ვარიანტი და საუბრობთ ასე თემაზე, როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ახლა ნახოთ თქვენი ფსიქოტიპი როგორია. ფსიქოემოციური მდგომარეობა, მენტალურ დონეზე როგორ ბზანდებით, როგორი ბზანდებით. ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ, როგორ ხედავთ. და მას როგორ ხედავს ტარო მას. ფსიქოემოციური მდგომარეობა, მენტალური მდგომარეობა. ნახოთ აბა მისი თქვენ. თქვენი შესაძლებლობები ძალიან მრავალფეროვანი შესაძლებლობები და საკმაოდ ნიჭიერი ადამიანი ხართ. შეგიძლიათ საკუთარ თავში ჩაღმავებად, საკუთარი თავის შეცნობა შეგიძლიათ და ხართ ფიქრიანი. საკმაოდ ფიქრიანი და დეპრესიული. რაც შეიძლება ითქვას, აფუჭებს თქვენ საქმეს. არ გინდათ ეს დეპრესია. ნუ გამოდით წარსულიდან. გაუშვით ყველაფერი დარდი, ფიქრები წარსულში დატოვეთ და იცხოვრეთ მომავლით. თქვენ გაქვთ ამისი პოტენციალი. შემდეგ ისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ცოტა იცით როგორი პიროვნებაა? როგორც პირველ ვარიანტში იყო მამაკაცი, აი ცოტა შეზღუდული ემოციურად და საკუთარ თავში ჩაკეტილი, ისეთია ეს პიროვნებაც. ოღონდ ამას უყვარს უფრო მეტი მხიარულება. მეტი მხიარულება უყვარს, რაღაც კრეატიული აზროვნება აქვს, მაგრამ დრო და დრო ავლენს რაღაც ისეთ შეხედულებებს, ისე შეხედულებებს, რომელიც არის თქვენთვის მიუღებელი. გესმით? მიუღებელი ამ ისი შეხედულებები. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება დღეს თქვენი ურთიერთობა. მეორე ვარიანტია ეს.
რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. თქვენ ხართ ენერგიით სავსე, ჩემოკარგო, სიყვარული გწურიათ. ეს არ არის თქვენთვის პირველი მამაკაცი, მინდა გითხრათ. როიტყვენ ცხოვრების დინებას მიყვებით და რასაც გთავაზობთ ცხოვრება, აი მას ღებულობთ, გესმით თქვენ. შემდეგ როგორ აბამ და ეს მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ ამ მამაკაცის გრძნობები თქვენს მიმართ. რატომ არის ასეთი? გრძნობებს რომ არ გამოხატავს? გრძნობებთან დაკავშირებით არის ჩაგედილი და ვერ გამოხატავს რაღაცა პრობლემა მას, რომ უშლის ხელს, რომ თავისუფალი იყოს გრძნობებში. არადა ისეთი მხიარულია მეგობრების წრეში. ზოგჯერ ისეთი მხიარულია, რომ იფიქრებ, რომ საერთოდ ამ ადამიანმა ფიქრი არ იცის და სევდა არ იცის. რაღაცა გამოცდილებაც აქვს მიღებული, ცხოვრებისეული გამოცდილება, სხვადასხვა არც ისე მსუბუქი. როგორ გითხრათ, არც ისეთი კეთილი გამოცდილება. შეიძლება ითქვას, რომ მასზე, მის აზროვნებაზე, მის გრძნობებზე ძლავრად იმოქმედა ამ გამოცდილებებმა. ამ გამოცდილების შედეგად მას მიღებული აქვს მშვენიერი გამოცდილება, მშვენიერი ცხოვრებისეული გაკვეთილი და შეიძლება ითქვას, რომ აი ეხლა უკვე ამ გადასახედიდან ის როგორც დამკვირვებელი ისე უყურებს თავის ცხოვრებას, აკვირდება მოვლენებს. აბა როგორ განვითარდება, რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? მე არ ვიცი ახლა აქ რომელი ხართ თქვენ უფრო, ასე ვთქვათ, მბრძანებელი, რომელიღაცა უფრო მბრძანებლობს ამ ურთიერთობაში. სავარაუდოდ მე მგონი უფრო თქვენ უნდა იყოთ, იმიტომ რომ ეს მამაკაცი უფრო წყნარია, წყნარი ბუნების. აი თქვენ კი უფრო ცეცხლოვანი ენერგიების მატარებელი ხართ. სავარაუდოდ, ჩემი ვარაუდით, ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ უფრო ძლიერი, თქვენ ხართ უფრო მბრძანებელი. თქვენ აძლევთ მიმართულებას აი ამ მამაკაცსა, ამ მამაკაცს, აი ესე. და თქვენ აძლევთ, როიტყვიან, ბიძგს და მუხტი თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში. რაც შეეხება მამაკაცს, ის ვერ უძლებს ამ თქვენს ენერგეტიკას და ცოტა არ იყოს, იღლება და არ ვიციან, დიდი კითხვის ისანია, რომ ამ ურთიერთობას პერსპექტივა ჰქონდეს. ხომ გეუბნებით, ამ ურთიერთობის პერსპექტივისთვის, ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივისთვის არის საჭირო კიდევ რაღაცა თავარი, რასაც ქვია ამ ურთიერთობაში სრულყოფილება. არ არის გესმით, აი სრულყოფილება თქვენს ურთიერთობაში, მოკლედ და კონკრეტულად რომ გითხრათ. აბა რამდენად არის ასატანი თქვენი პარტნიორის, აი ცოტა ისეთი უჩვეულო ხასიათი, დროდადრო რაღაცა ცოტა მოძველებული, ძალიან იცით როგორი, აი კავკასიელი მამაკაცისთვის დამახასიათებელი, აი ესეთი აზროვნება, რაღაცა ძველმოდურივით, ძველებური თუ რაღაცა მკაცრი, თავისი პრინციპული რაღაცა, თავისი პრინციპები აქვს ახირებული. აბა რამდენად მისაღებია თქვენთვის, რამდენად მისაღებია მისი აი ეს ხასიათი თქვენთვის. თქვენ თვითონ იმდენად გულმხიარული ადამიანი ხართ, რომ ნაკლებად აქცევთ ყურადღებას მის აი ამ აზრებს და ექონდეს ეს თავისი აზრები თვითონ. თქვენზე ეს ნამდვილად არ მოქმედებს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება, რომ თქვენთან იღლება, აი ეს არის ცოტა, ეს არ მომწონს. და თქვენ ცოტა არ იყოს მბრძანებელი ხართ, კიდევ გიმეორებთ, მბრძანებელი ხართ აი ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობის კატალიზატორი ხართ თქვენ.
რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის იქნება თქვენი. ეს იყო მეორე ვარიანტი. Და მესამე ვარიანტი. Და საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე, როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან? Როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან? Აბა ვნახოთ. იშლება ოშო ძენ ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩიდაი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც შეიძლება გამოგადგეთ თქვენ პერსონალური გაშლის მსურველებს. 599-577-343. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში მოხდება პერსონალურად ტაროს გაშლა ონლაინში. ვიქნებით მარტო მე და თქვენ, თქვენ დასვავთ რამდენი შეკითხვაც მოგინდებათ იმდენი და მიიღებთ პასუხს ტაროდან. Კარგით, ესე იგი, მესამე ვარიანტი, როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან? პირველი, თქვენი ფსიქოტიპი, თქვენი მენტალური მდგომარეობა. აბა ვნახოთ. თქვენი ფსიქოტიპი, თქვენი მენტალური მდგომარეობა. მისი ფსიქოტიპი, მისი მენტალური მდგომარეობა. თქვენი ფსიქოტიპი, დამკვირვებელი, გონიერი ადამიანი, ცოტა მოძველებული შეხედულებებით და ცოტა არ იყოს დაღლილიც ცხოვრებასთან ბრძოლით, თქვენს ჩანს რაღაც ის გაქვთ, რა ქვია, დამღლილი წარსული გაქვთ მოვლილი, რო თქვენ ასე ვთქვათ, ერთი ცხოვრება გაქვთ გავლილი და მიყვებით ახლა უკვე ცხოვრების დინებას და უკვე იცით, არაფერი აღარ გაგაკვირვებთ, აი ისეთი გამოცდილება გაქვთ, ასე ვთქვათ. აბა ის ნახოთ, მისი ფსიქოტიპი როგორია? მისი ფსიქოტიპი არის რომანტიული ტიპი, რომანტიული, ცოტა სევდიანი, ამპიროვნებასაც ცოტა არ იყოს, არ აქვს დაბაგებული ცხოვრება, განსაკუთრებით მისი წარსულიდან გამომდინარე, არ აქვს დღეს ისეთი მხიარული ცხოვრება, თუმცა სიყვარულის წყურია. აბა ნახოთ თქვენი გზნობები მის მიმართ. Ქენი გზნობები მის მიმართ. მისი გზნობები თქვენს მიმართ. ქენი გზნობები მის მიმართ. ქენი გზნობები, როგორც ხედავთ, აი ძალიან ისეთი იცით რა, თქვენ ეს ადამიანი გულით კი არ გიყვართ, არამედ უფრო სექსუალური თვალსაზრისით, უფრო ხორცილად გიყვართ, გესმით? აი სულით სიყვარული არის კიდევ სხვა. აი ეს ხორცილი სიყვარული უნდა გადაიზარდოს სულიერ სიყვარულში. თქვენი ურთიერთობა ჯერ არ გადაზრდილა ასეთ სულიერ სიყვარულში, ხომ გესმით? ჯერ ხართ ხორცილ დონეზე. Შემდეგ, აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს პიროვნება რატომ არ ამჟღავნებს თავის გრძნობებს და ძალიან ხშირად ამოდის სხვადასხვა ასეთი კარტი, რომ მამაკაცი არ ამჟღავნებს, არავლენს გრძნობებს ქალის მიმართ. ეს საოცარია პირდაპირ. რატომ უნდა მალავდეს მამაკაცი? ბოლომდე რატო არ უნდა იხსნებოდეს? ვის უნახავენ ამ გრძნობებს, მე არ ვიცი. ადამიანი, რომელშიც არის ჩაკეტილი ძალიან დიდი ენერგეტიკა, ძალიან დიდი ცეცხლოვანი ენერგია და რომ ვერ გამოუშვია ეს ენერგია და ეს დაგუბებული, აი ეს ენერგია, ხო, რაც არის ეს მისი პოტენცია, რაც არის დაგუბებული, შეიძლება ითქვას, მის ემოციებს ძალიან ურტყავს, მის ემოციებს და ეს უშლის ხელს. უშლის ხელს, რა თქმა უნდა, ყველაფერში უშლის ხელს, პირად ცხოვრებაშიც უშლის ხელს, სამსახურშიც უშლის, კარიერაშიც და ცოტა რაღაც დროდადრო აქვს დეპრესია. აბა ვნახოთ თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო დღეს. ამ თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო დღეს?
ჩვენს ურთიერთობას. აბა ნახოთ. ჩვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ჩემო კარგო და როგორც მორიგი მოგზაურობა აი ამ სიყვარულის სამყაროში სიხარული გაქვთ, ჰარმონიულად გრძნობთ ერთმანეთთან თავს ძალიან კარგად და შეიძლება ითქვას სამყაროს თანადგომა გაქვთ, იცით? სამყაროს თანადგომა გაქვთ აი ამ ურთიერთობაში. მოდით აბა პერსპექტივაში რამდენად არის თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. აბა ვნახოთ. რამდენად არის თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა ვნახოთ. ნახოთ. კი ბატონო, არის პერსპექტივა. აბა ვნახოთ დაოჯახება. დაოჯახების პერსპექტივაც ნახოთ ბარემ ამ ურთიერთობაში. სამწუხაროდ დაოჯახების პერსპექტივა ნაკლებია. ურთიერთობის გაგრძელება კი. მაგრამ დაოჯახება ნაკლებია პერსპექტივა. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო მესამე ვარიანტი. თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ინფორმაცია და ეს ნიშნავს, რომ თქვენ ხართ შეიარაღებული. უკვე გეცოდინებათ რა როგორ უნდა მოხდეს და შეიტანეთ რაღაც კორექცია თქვენს ურთიერთობებში. მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი დათმობა, მეტი დათმობა, მეტი მიტევება და აიცი, მეტი გალამაზება სიტუაციების, ხო? მრავალფეროვანი სიტუაციების, კარგი პოზიტიური სიტუაციები და სიყვარული და სიხარული. ხო, აი ასეთნაირად და იმედია რომ შეიცვლება ეს უარყოფითი ინფორმაცია ბოლოს რაც მივიღეთ დაოჯახებასთან დაკავშირებით და რამდენიმე თვის მერე ისევ დავუსვათ ეს შეკითხვა და ან პერსონალურად რო გავშალოთ ვისაც დაინტერესდება ამ თემაზე. ესე იგი თემა იყო ასეთი: როგორი ურთიერთობა გელოდებათ მასთან? ძალიან კარგი იქნებოდა ამ თემაზე პერსონალური გაშლაც. ხო, მოკლედ გოგოებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. გაიშალა ოშო ძენ ტარო. და მინდა გისურვოთ, ესე იგი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. ხო, მართლა და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ. ამიტომ რომ თქვენ უკვე მიიღეთ ტაროდან ინფორმაცია და ამის სანაცვლოდ გამოხატეთ მადლიერება და დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო, ეს კარგი იქნება ტაროსთვისაც, თქვენთვისაც და არხის განვითარებისთვისაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.